საქართველოს პრეზიდენტი მაღალმთიან აჭარაში მიხელ სააკაშვილი ჯანმრთელობის დაცვის მინისტრთან ერთად აბაშიძეების ოჯახს ესტუმრა, შემდეგ კი ქედის სამედიცინო ცენტრი მოინახულა. ქვეყნის პირველმა პირმა მედპერსონალისთვის პირობების გაუმჯობესების აუცილებლობაზე ისაუბრა და ზურაბ ჭიაბერაშვილს სამედიცინო პერსონალის ხელფასების დასაზრდელად უფრო მოქნილი სისტემის შექმნა დაავალა. პრეზიდენტის ინფორმაციით, სექტემბრიდან ამოქმედდება სახელმწიფო პროგრამა, რომელიც 5 წლამდე ასაკის ბავშვების ჯანმრთელობის დაზღვევას გულისხმობს. ქედის სამედიცინო ცენტრი რამდენიმე თვის წინ გაიხსნა და სადაზღვევო კომპანია Imedial International-მა მისი მშენებლობისთვის 4 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. ექიმებს ნუ რაღაც დონეზე აქვთ უკვე და ყველა დიდი დეფიციტი გვაქვს ექთნების, მედდების და იქ არის პრობლემები. ხო რო ისე იყო სტანდარტი როგორც ჰოლანდიაში და უხთი 300 ლარს და 200 ლარს აქვს და ხა ესეთი ხელფასიც არის ხა რო არ შეძლებელი. რაღაცა უნდა შევქმნათ მოკლე სისტემა უფრო სადაზღვო პაკეტ შევქმნათ რაღაც შევქმნათ რომ აჭიროთ ზემოთ ხელფასები.